ჩვენ გადაცემის გუნდი ზოგადად შეეცადა როგორც ყოველთვის ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები ჩაეწერა და მათი მიმართვები იქნება მთელი ჩვენი ეთერის განმავლობაში და ისინი რა თქმა უნდა უცხადებენ უკრაინას სოლიდარობას ამჯერად მოვისმენთ ქართველი მომღერლების თანადგომის ვიდეოს რომელზეც ანდრომ ჭედლიძე მიმუშავა. Ეს რაღაცა კინოა, მე სულ ამას ვამბობას, მგონია კინოს უყურებ. Და ეს ჩვენი ამბავი არ არის, ყველას ერთი ემოცია. Გაურკვევლობა კი არა, გაოცება, რომ ჩვენს 21 საუკუნეში ესეთი საშინელება მოხდა, მათი ადგილი ნორმალურ ხალხში არ არის. Რასაკვირველია უკრაინელების გვერდზევა და მათ ცხოვრებაში შევდივარ. Ai am situația și mi e clar ce vreau. Ce am tăvze vii? Pe ambas ucrainele vor. Când hart, n-am dvili patriote vii. Când hart, gmire vii. Ucraina gadar ceva, gadar ce vii trenți. E sunt David Sotet. წარმოუდგენელი 21 საუკუნეში, რასაც მე ჩემი თვალით უყურებ, ეს არის აუჯერებელი. Ძალიან განვიცდი, განსაკუთრებით, როგორც მე სამი შვილის დედა, ისე მინდა მიმართო უკრაინელ დედებს. Გამარჯვების რწმენა არ მოკლებოდეთ მათ. Მე ვგმობ ყოველგვარ ძალადობას და ომს და უსურვებ უკრაინას გამარჯვებას. Წარმოუდგენელია ტერორიზმის ქვეშვართ მთელი დედამიწა, ვიღაც მანიაკს ვერ ერევიან, ანუ ვერაფერს ვერ უშვებიან და ეს მანიაკი ჯერჯერობით ანუ ცოცხალია, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ეს დიდი ხანი ვერ გაგრძელდება, რამე მგონია, რომ იგივენაირად ვთქვა, მე მთელი დედამიწა არის შეწუხებული განსაკუთრებით საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ 2008-ში ეს ყველაფერი საკუთარ თავზე გამორცადეთ. უკრაინელებს კი ვეტყვი, რომ აუცილებლად გაიმარჯვებთ, აუცილებლად გაიმარჯვებთ. წარმოუდგენელია ეს ბრძოლა, რომ მათი გამარჯვების გარეშე დასრულდეს. მე ვარ მუსიკოსი სტეფანე ბღებრიშვილი, ვგმობ ყველანაირ დალადებას და მხარს უჭერ უკრაინას. Летит, летит. Ახლა დავრწმუნდი, რომ ავადმყოფთ ამ საქმე და არა სრულფასოვან ადამიანთ. Გამარჯვება მხოლოდ დღეს ასეთ მტერთან ძალის დემონსტრაციაში არის. ვაჟკაცობის დემონსტრაციაში არის. Საერთოდ მათ სიმშვიდეს, სიძლიერეს და რა თქმა უნდა გამარჯვებას, იმიტომ რომ მათი გამარჯვება არის ჩვენი გამარჯვება. Მე მხარს უჭერ უკრაინელ ხალხს, უკრაინას და მხარს უჭერ სამართალს სიმართლის გამარჯვებას ბოროტებაზე. Ამ მოვლენის მერე, ამ ბედურების, ამ კატასტროფის მერე სამყარო ან გახდება უკეთესი, ან ალბათ აღარ იქნება. ქვეყანა, სადაც ჩვენ ბევრი მეგობარი ყავს, რომელთა ურთიერთობაც კი ძალიან მიჭირს. Აი მე მაგალითად ვერაფერს ვერ ვწერვ, არ ვიცი ხოლმე რა გავაკეთო და უბრალოდ ვამოწმებ მათ ტელეფონებს, აი ბოლოს როდის იყვნენ ქსელში. თვითონაც მწერენ ხოლმე, რომ ჯერჯერობით ცოცხლები ვართ და აი ამის აღქმა მიუხედავად რომ 8 დღე გავიდა, მაინც მიჭირს. მაინც სულ იმედი მაქვს, რომ სიზმარს ვახლავ.